მშვიდობისა დღის მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. ახალ ამბებს სოფოკ ორდავა გაგაცნობთ. 3 ოქტომბრიდან საკრებულოს აპარატს 10 ადამიანი დატოვებს. საშტატო ნუსხა და დებულება დღეს საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაამტკიცეს. Დღეს საკრებულოს აპარატის საშტატო ნუსხა და ახალი დებულება დამტკიცდა. დღევანდელ სხდომაზე ცნობილი გახდა, რომ 3 ოქტომბრიდან საკრებულოს აპარატში 24 შტატიდან მხოლოდ 14 რჩება. 10 ადამიანი კი თანამდებობას დატოვებს. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით 4 ადამიანი საკრებულოს აპარატში ხელშეკრულებით იმუშავებს. გვიწევს ხოლმე ძალიან რთული გადაწყვეტილებების მიღება. ჩვენ ვართ ადგილზე საკრებულოს წარმოადგენთ. Მე ახლა ვარ როგორც ის საკრებულოს თავმჯდომარე და ჩემთვის ძალიან მძიმე იყო გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ აპარატი რომელიც დამხვდა ნეტაპობრივად ეხა უკვე იმ სტადიაში იყო სადაც გამართა თითქმის და ძალიან რთულია განშორება იმ ადამიანებთან, რომელსაც კანონი არ გვაძლევს უფლებას სხვანაირად მოიქცეთ. თუმცა იმეც ვიტოვებ, რომ დრო მაინც ყველაფრის კურნალია და რაღაც გზები მოინახება და ყველა ღირსეული და პროფესიონალი ადამიანი ამ ქვეყანაში დასაქვდება. საკითხები დღეს საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაამტკიცეს. გუშინ ფოთში მცხოვრები დევნილები დედაქალაქის მიმართულებით ფეხით გაემგზავრნენ. დღეს მათ ამ საქციელს ქალაქში მცხოვრების სხვა დევნილები გამოეხმაურნენ. თამის დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Кушим ფოთში მცხოვრები დევნილები დედაქალაქის მიმართულებით ფეხით გაემგზავრნენ. ისინი ბინების მოთხოვნით პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას შეეცდებიან. მათთან ერთად იმყოფება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი დარეჯან ცხვიტარია. მათ ამ საქციელს დღეს ფოთში რამდენიმე დევნილი გამოეხმაურა. მათი განცხადებით ისინი ამ ადამიანების პროტესტს არ იზიარებენ და ამბობენ, რომ ამ ყველაფერს პოლიტიკური სარჩული ატევს. Შედგა დევნილების საინიციატივო ჯგუფი, რომლებიც ვაპროტესტებთ იმ ადამიანების ქმედებას, რომლებიც ფეხით მიდიან თბილისამდე. ჩვენთვის გაუგებარია თურისტვის მიდიან ისინი, მათ არც ერთი დევნილისთვის არ შეუკითხიათ, რისი გაკეთება სურდათ. ამ ქალაქში 12000 დევნილია და 3 ადამიანი ვერ გადაწყვეტს დევნილების ბედს და მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წევრი ქალბატონი დარეჯანი. მე თვითონ ვთვლი, რომ ეს არის პოლიტიკური, იქიდან გამომდინარე, რომ ქალბატონი დარეჯანი არ არის დევნილი, ვერ ისაუბრებს ის დევნილების სახელით, არც მათი დაუფლების დამცველი არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი 9 წელი უამრავი პრობლემა ქონდა დევნილებს და 9 წლის განმავლობაში მან ეს პრობლემა ვერ მოაგვარა. ვაპროტესტებ ამ აქციას. აი ამ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, აი ესეთ რაღაცას, კიდე ასეთ ხელმძღვანელობას, სკვიტარიას აქციას ვაპროტესტებ. მე იმ დროს ცუდად ვიყავი, როცა მაგინე მერიის შენობაში იჯდნენ და ვერ მივედი და ვერ ვნახე მაგეთან, ვერ ვისაუბრეთ, რომ იქაც უფრო მეც ვეტყოდი ალბათ. 3 და 4 ადამიანის გადასაწყვეტი არ არის ამდენი ტოლვილების საქმე. მოვიდნენ მაგინე, ვინმეს დაეხმარენ, დაუდგეთ მხარში, რამდენი გაჭირებაა დასახლებაში და ტოლვილებშიდაც, რამდენი შეკითხვები ქონდა ხალხს. შემოვიდნენ დასახლებაში და განაცხადეს, რომ ჩვენ მივდივართ, აი ვაკეთებთ მსვლელობას, ფეხით მსვლელობას თბილისამდე, გვინდა ეს საქმე სხვანაირად გადავწყვიტოთ. მოვიდნენ, გახდა ეს ამბავი, მსვლელობის საგანი არ ყოფილა ეს ასეთი. რას ვაპროტესტებ და ამბობენ, რომ ბინა მომცეს არა კანონიერად, ფული მაგ გადახდილი და რაღაც ასეთი რაღაცები. ეგერა მოვიდნენ, საბუთები ყველა მაგ მქონდა, 7 ნახევარი ქულა რა პირობებში ვცხოვრობდი ამდენი წელი, ყველა ნახა თბილისის კომისიიდან დაწყებული 4-ჯერ ჩამოვიდნენ. პირველი ჯგუფის ინვალიდი მყავს დედამთილი და მრავალ შვილიანი ვარ, 9 სული ვარ და კიდე მეკუთვნოდა ერთი ოთახი და ისიც დამაკლეს. მერიასთან რამდენჯერ გავოვიარე, ხალხი რო იდგა სასწაულებს ამბობენ, კორსანტია, კორსანტია, არ დამთავრდა ამგვარის ხსენება. მერე თეა წამოვიყვანე, ბინის გაცვლა მინდოდა, იმიტომ რომ ერთ კორპუსში ერთი მომცეს, მეორე კორპუსში მეორე და ბელქანიასაც კორსანტიებთან ერთად მისცესო ბინა. ხო და არ დამთავრდა ჩვენი გვარის ხსენება. ბოლო-ბოლო ვერ გავიგე, ნებისმიერ ადგილას გავყვები სასამართლოდან დაწყებული და ჩემ უფლებებს დავიცავ. არ უნდა და წასვლა, რა თუნდა და წასვლა. მე მაჩნე არასწორი იყო ის, რომ იქ წავიდნენ. ნაქირავებში ვარ, ერთი ბინიდან მეორე ბინიდან გადავდივარ სულ. ძალიან მიჭირს, ველოდები რაღაცა უნდა მომცენ ბინა, რა ვიცი, შო. ადრესატმა დარეჯან ცხვიტარიამ კი კურსორთან საუბარში აღნიშნა, რომ ფოთში ბინები უკანონოდ გაიცა. ყველაფრით უზრუნველყოფილი დევნილები საუბრობენ ალბათ ამას. უკანონოდ რომ მოხდა დარიგება ამ ბინების და განაწილება, ამას უარ ყოფს ის დევნილები? არ ცხვენიათ არაფრი? როგორ ადამიანს, რომელსაც იატაკი არ აქვს, ადამიანი, რომელიც ორ ოთახში 10 კაცი ცხოვრობს, რომელიც ქვრივია და ორი შვილი ობლადრო ყავს დარჩენილი, ომის ვეტერანია და ვისაც 100 000-იანი მანქანებით დაგრიალობს ფოთში, იმათ ბინები ეკუთვნება.
ხელისუფლება და ისრების გადაკეთება უნდა და ის მიმართულება უნდა ხვისკენ ისა მიმართონ ეს ისრები და პოლიტიკაში გადაიყვანონ არანაირი პოლიტიკის გაკეთება რომ ინდოდეს რა ხა ვინ დამიშლის ხელს მაგალითად ვინ იქნება ჩემი ხელის შემშველი ძალიან მაინტერესებს ფოტში ახალ დასახლებაში საცხოვრებელ ბინებს 10-მდე ოჯახი ითხოვს Тамар Мефис Кучис номер 52-ში მცხოვრები მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას ყურადღებას სთხოვს. Რა პრობლემის წინაშე დგანან ისინი? ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. Тамар Мефис ქუჩაზე ყოფილი სტამბის შენობაში მცხოვრები სოციალურად დაუცველები ამბობენ, რომ ყოველი წვიმის მოსვლას შიში ხვდებიან. ყვებიან, რომ შენობა ამორტიზებულია და ოთახებში წყალი ჩადის. მოსახლეობა ხელისუფლებას საკითხით დაინტერესებისაკენ მოუწოდებს. ჩემი ძროს ჩვენთან ჩამოდის წყალი ყველა ოთახებში, არა გვაქვს ფანჯრები, კარები და ჩამოწეულია თან აივანი. დაზიანებული არის კედლები და ამიტომ წყალი ოთახებში ჩატარებს. და სიტყვა ჩვენ დახმარებას ვიცხოვთ. პირველ რიგში ვიცხოვთ ახლა აივნის გამაგრებას და გადახურვას აივნის, რომ არ შემოვიდეს ოთახებში წყალი და შემდგომში გვინდა რომ ბიუჯეტში ჩაგვისვან თუ საშუალება იქნება. რომ გარემონტეს ბინა და მოწესრიგდეს ისე რომ საცხოვრებლად ვარგისი იყოს. ყოფილი სტამბის შენობაში მცხოვრებლებს ქალაქის მერი ირაკლი კაკულია, საკრებულოს წევრები და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები შეხვდნენ. ადგილობრივმა ხელისუფლებამ მოსახლეობას პრობლემის მოგვარება დახვირდა. ფოთის მერიას, ფოთის მერს, ფოთის საკრებულოს აქ გარკვეული ჩარჩოები მოქმედების. ეს სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც მარტივი არ არის გადაწყვეტილების მიღება. დღეს სწორედ საკრებულოს წევრებთან ერთად ვარ მემოსული და იმედს გამოვთქვამ, რომ საკრებულო იბჟელებს აღნიშნულზე და ჩვენ ერთობლივად დავიწყებთ უკვე ფიქს, როგორ შეიძლება რაიმე მოვიფიქროთ, იმიტომ რომ მარტივი საკითხი ნამდვილად არ არის. სახლი დანგრევის პირამდეა მისული. აი ჩვენ მთხოვეთ ქალაქის ხელმძღვანელობა საკრებულოს წევრებს ერთად ამ აქ მცხოვრებელთან ერთად დაგვეთვალიერებია ეს შენობა და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში არის ისეთი ღონისძიება მისაღები აქ მაცხოვრებლებს, რომ ელემენტარულად ცხოვრების პირობებს შეუქმნის. მოსახლეობა იმედოვნებს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ეს დაპირება დაპირება თვე არ დარჩება და პრობლემას ისინი უმოკლეს ვადებში მოაგვარებენ. შესაძლებელი პასუხის მიგებლობის საზოგადოება ბუდინპექსი ხეთყის გადამამუშავებელი კომპანია. დღეს იქ ხმაური იყო. თანამშრომლები კუთნულ ხელფასებს მოითხოვენ. ადმინისტრაცია მათ დაპირდა, რომ ხელფასებს 10 დღის ვადაში მიიღებენ. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბუდინპექსის თანამშრომლები კუთნულ ანაზღაურებას მოითხოვენ. მათი განცხადებით 4 თვეა რაც მათ ხელფასი არ აუღიათ. კომპანიის წარმომადგენელს ისინი დროულ რეაგირებას სთხოვენ. 4 თვის განმავლობაში ერთი ხელფასი არ აგვიღია. 4 წელი ამასთან მუშაობ, მაგრამ სულ ასეთი ყელში ამოსული სისხლი. რომ ვეხვეწები, თვეში ერთი ხელფა, სამ თვეში ერთი მაინც მოგვეცი, ორ თვეში ერთი ხელფაზე. არ იქნა არაფერ, სულ ვალი ვარ ძახი სულ. და ამ მაღაზია ჩვენ ვალები გვაქვს. მაღაზია არ გვენდობა, არამედ არ გვენდობა და ვერცად ვერ მივდივართ. ჩვენ როდესაც მუშაობთ 4 თვეს უკვე მეტის მეტია დავალენება და თუ კი ჩაუწევთ თქვენ ჟურნალისტებს ანდები და ჩემზე კარგად მოგეხსენებათ კანონები, ხომ? თუ კი ახალი შრომის კოდექს ჩაუწვდებით, იქ 38 მუხში წერია სიტყვასიტყვით ესეთი რამ. დამქირავებლის მიერ დაქირავებულის მუშათ აყვანის პროცესში სათანადო ანაზღაურების გადაცილება მაქსიმუმ 132 დღე, ან მიუცემლობა, ეს არის შრომის ექსპლუატაცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნუ გამიგებს ნუ რამის ყონაერად, ვიცი ჩვენ და ჩვენ ყველა ფეხზე ვდგევართ, რომ წარმოება ფეხზე წამოდგეს. იმიტომ რომ ამ წარმოებაზეა ჩვენი ოჯახების წინსვლა დამოკიდებული. ჩვენ ცოდონი ვართ. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბუდინპექსის დირექტორმა კურსორთან საუბარში განაცხადა, რომ კომპანიაში გარკვეული პრობლემები იყო, რის გამოც ხალფასების გაცემა დაგვიანდა. 4 თვის განმავლობაში რო არ ხდებოდა ნედლეული შემოტანა დაგროვდა ფიქსირებული ხარჯები, რომ დავიწყეთ მუშაობა ივნისშიც, ივლისშიც, აგვისტოშიც ძველი დავალიანების სტუმრდება, ასევე გრაფიკით მიდიოდა ახლა ეს დავალიანებაც, მაგრამ საბაჟო პრობლემები შეიქმნა და ირანის მანქანები ვერ შემოვიდა, ვერ გავიდა. 10 დღის განმავლობაში მობძანდით და ჩაწერეთ ეს ხალხი, ეკნება თუ არა ფული მიღებული. ბუდინპექსის თანამშრომლები ამბობენ, რომ მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი საპროტესტო აქციის მოწყობით იმუქრებიან.
საქართველოს ბუნების მკვლევართა კავშირი ორქისის ორგანიზებით ფოთში სემინარი გაიმართა. ეკოლოგიური პრობლემების თემატიკაზე ტრენინგს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები დაესწრნენ. Seminari დაასუფთავოთ საქართველოს საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და მისი ჩართვა მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების მართვის გაუმჯობესების პროცესში. Ამ პროექტის ფარგლებში ჩატარდა. Მას ნარჩენების მართვის ექსპერტები ხათუნა ჩიკვილაძე, მადონა პირველაშვილი და გარემოს მონიტორინგის ექსპერტი ნუმზერ ბუაჩიძე უძღვებოდნენ. Სემინარზე გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებული ეკოლოგიური პრობლემები განიხილეს. Ასევე ტრენინგის მთავარი თემა იყო თუ როგორ მოქმედებს დაბინძურებული გარემო ადამიანის ჯანმრთელობაზე. Ამ სემინარის მიზანი გახლავთ ჯერ ისეთი ინფორმაციის განახლება, რომელიც არსებობს, მიწოდება დაინტერესებული მხარეებისთვის, ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობისთვის და ის, რომ ჩვენ გავამჯობეს ნარჩენების მართვა. ეს არ გახლავთ მარტო ის, რომ შემოიტან რაღაცა კანონს და ეს კანონი უნდა ამოქმედდეს და ჩვენ ვემზადებით ახალი კანონის ასამოქმედებლად და ყველა იმ ვალდებულების შესასრულებლად, რაც ასოცირების შეთანხმების ფარგლებშია ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით. პროექტი შვედეთის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. Ახალგი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიემომზადებულ სიუჟეტებს. 2015 წელს, ისევე როგორც 2013-14 წლებში, ბიუჯეტი მთლიანად სამთავრობო პროგრამის ძლიერი დემოკრატიული ერთიანი საქართველოსთვის შესრულებას ემსახურება. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ნოდარ ხადურმა განაცხადა. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, მომავალი წლის ფისკალური და მიკროეკონომიკური მაჩვენებელი კონსერვატიული მიდგომით არის დაგეგმილი და 2015 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდის პროგნოზი 5%, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტის დეფლატორი 4% შეადგენს. საქართველოს 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების საპროგნოზო მაჩვენებელი 7.930.000.000 ლარით განისაზღვრა. სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნებები 9.350.000.000 ლარის ოდენობით. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და სოფლის მხარდაჭერის პროგრამისთვის ჯამში გათვალისწინებულია 300.000.000 ლარი. ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულებისთვის გადასაცემი ტრანსფერის მოცულობა 54.1 მილიონი ლარით გაზრდილია. მთავრობა მოიწონა ბიუჯეტის პირველი ვარიანტი, რომელიც კონსტიტუციით დადგენილი ვადით დღესვე წარედგინება საქართველოს პარლამენტს. ბიუჯეტი 2015 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველი ვარიანტი, ისევე როგორც სრულად იგი თავისთავად ცხადია, ეყრდნობა მთავრობის პროგრამას ძლიერი დემოკრატიული ერთიანი საქართველოსათვის, ეყრდნობა კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამას და ეყრდნობა სტრატეგია საქართველოს ეკონომიკური და სოციალური განვითარების შესახებ, ეგრეთ წოდებული სტრატეგია 2020. 2015 წლის ბიუჯეტზე მუშაობისას ჩვენ გავითვალისწინეთ რამდენიმე ფაქტორი, მათ შორის მიმდინარე ეკონომიკური პროცესები და ბიუჯეტის პროექტის შედეგებს კოლეგებთან ერთად, საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთან ერთად გამოვიყენეთ პროგნოზი, რომ მომავალ წელს საქართველოს ეკონომიკაში ზრდა იქნება 5%, ხოლო მთლიანი შეადგენილი დეფლატორი 4%. გურიაში სტიქიისაგან მიყელებულ ზარალს. და სწორედ ის უნდა წავიდეს დავოსის ეკონომიკურ ფორუმზე. ეს განცხადება კახიკალაძემ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. მისი განცხადებით იმ საკითხებიდან გამომდინარე, რომლებიც დავოსში იქნება განხილული, ძალიან მნიშვნელოვანია პრემიერის იქ ყოფნა. ენერგეტიკის მინისტრის ამ მოსაზრებას ეთანხმება ნოდარ ხადურიც. მისი თქმით, ფორუმზე მიწვევა 14 მაისს ირაკლი ღარიბაშვილმა მიიღო. მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის თავმჯდომარემ კლაუს შვაბმა გიორგი მარგოლაშვილი დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე მიიწვია. მე ვფიქრობ, რომ დავოსის ეკონომიკურ ფორუმზე უნდა წავიდეს პრემიერ-მინისტრი. ჩვენ ვიცით, რომ მთავრობის მეთაური გახლავთ პრემიერ-მინისტრი და ის საკითხები, რომელიც იქნება დავოსში განხილული, ძალიან მნიშვნელოვანია პრემიერის იქ ყოფნა. პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი აფხაზეთის არაღიარებულ ლიდერს ულოცავს და ამით გარკვეული ურთიერთობების ილუზიას ქმნის. ეს განცხადება პაატა ზაქარიაშვილმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ შესაძლოა ენგურზე ადმინისტრაციული საზღვარი ჩაიკეტოს, ხოლო ფსოუზე რუსეთ-საქართველოს საზღვრის აფხაზეთის მონაკვეთი გაიხსნას, ზაქარიაშვილი ამბობს, რომ ეს იდეა წლებია არსებობს, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო ვერ ხორციელდება. მისი განცხადება
მოგზაურები საქართველოს მთავრობა ელოდება შეძლებენ თუ არა აფხაზეთი და რუსეთი ამ საკითხთან დაკავშირებით არსებული წინააღმდეგობის გადალახვას. შეგახსენებთ, რომ რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი აფხაზური რეჟიმის ლიდერს რაულ ხაჯიმბას აფხაზეთის დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს, რომელიც 30 სექტემბერს აღინიშნება. აფხაზეთის დამოუკიდებლობა შესაბამისად პირველ რეგულარულად პუტინი ულოცავს ამით ქმნის ილუზიას თუმცა რაღაც გარკვეული ურთიერთობების. ინფორმაცია დიდი ხანი არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით გარდა განცხადებების არაფერი ყოფილა. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.